გამარჯობა. მოდი შევადაროთ ერთმანეთს ღ და დ ასოები. ორივე ასო იწერება 4 უჯრაში. ორივე იყენებს ქართული ბადის შუა და ქვედა უჯრებს. ორივე ასოს დაწყება არის ერთნაირი. იწყება ფეხით. ერთნაირად იწერება ორივე ასოს ტანიც. ერთნაირად იწერება ორივე ასოს თაღიც. განსხვავება მეოთხე უჯრაშია. დ ასო ბოლოვდება წრეწირით, ხოლო ღ ასო რკალით. დაეხმარე ასოებს საკუთარი ადგილის მოძებნაში. გილოცავ სამივე დავალებას ღირსეულად გაართვი თავი. გაინტერესებს მსგავსი ვიდეოები? მაშინ დააჭირე ღილაკს ხელი ახლავე და გამოიწერე ჩემი YouTube არხი.